მოდით სხეულის ნაწილები ვისწავლოთ. ახლა ეკრანზე თქვენც ხედავთ სიტყვებს, მოდით გადავთარგმნოთ. წავიკითხოთ და გადავთარგმნოთ. Der Arm, der Arm, მკლავი. Das Auge, das Auge, თვალი. Der Bauch, der Bauch, მუცელი. Das Bein, das Bein, ფეხი. Der Finger, der Finger, თითი. Der Fuß, der Fuß, ტერფი ფეხის. Das Haar, das Haar, თმა და der Hals, der Hals, კისერი ან ყელი. ესე იგი, der Arm, მკლავი, das Auge, თვალი, der Bauch, მუცელი, das Bein, ფეხი, der Finger, თითი, der Fuß, ტერფი ფეხის, das Haar, თმა და der Hals, კისერი, ყელი.